საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართული უნივერსიტეტის რექტორი, პროფესორი, ფილოსოფოსი ბატონი ირაკლი ბრაჭული და ჩრდილოეთ კენტუკის უნივერსიტეტის ინფორმატიკის კოლეჯის დეკანი ბატონი კევინ კირბი არიან ჩვენთან ერთად და თარგმანში და დიალოგის წარმართვაში დაგვესწრება ალექსანდრე ჩხეიძე. Ფილოსოფოსა, nice to meet you, Mr. Kevin. მოგესალმებით ბატონო. დიდი მადლობა. ფილოსოფოსა ბატონო ირაკლი. აი ჩვენ ნახეთ სიუჟეტი, მაყურებელმა ნახა, ელისაბედმა წარადგინა ძალიან მნიშვნელოვან თემაზე უნდა ვისაუბროთ, როცა ეს პროგრამა დაინერგა, ამის წარდგენა მოხდა უნივერსიტეტში ჩვენ ეს გავაშვით მაშინაც და დაიწყო სწავლება და ახლა უკვე განსაკუთრებით პრაქტიკულ ნაწილში ხართ, როცა ამერიკელები ჩამოვიდნენ, ძალიან მნიშვნელოვანი პროფესორები, რომლებიც ამ წუთებშიც კი ატარებენ ლექციას. ბატონო ირაკლი, სანამ სტუმართან გადავალ ჩვენ კითხვით, თქვენ გვესაუბრეთ კიდევ ერთხელ ამ ძალიან მნიშვნელოვანი, შეიძლება ითქვას, ეროვნული საქმის თავისებურებაზე და შინაარსზე. დიახ, სიუჟეტში უკვე ნახეთ ჩვენ რა ხდება ამ პროექტში და რამდენიმე მნიშვნელოვან შტრიხს დავამატებდი მე. პირველი ის არის, რომ ამ პროექტში არის შეცვლილი დაფინანსების წესი, საგანმანათლებლო პროგრამის დაფინანსების წესი და აქცენტი და პრიორიტეტები. მოგეხსენებათ, რომ საბაზრო კრიტერიუმებმა მოიცვა მთლიანად ჩვენი საგანმანათლებლო სივრცე სამწუხაროდ და ამ შემთხვევაში დაფინანსების აქცენტი რით არის შეცვლილი, რომ არა იმით, თუ რამ მოგებას მოიტანს მატერიალურ ფინანსურ მოგებას ეს პროექტი, არამედ იმის მიხედვით, თუ რა შედეგები ექნება ქვეყნისათვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი ესე იგი სპეციალისტების მომზადების საქმეში. და ეს საკმაოდ ძვირად ღირებული პროგრამაა, იცით თქვენ, კიბერუსაფრთხოების პროგრამა და აი ამ პროგრამის ქართულ-ამერიკული პროგრამის, რომელიც იძლევა ორმაგ დიპლომს, ქართულ დიპლომსაც და ამერიკულ დიპლომსაც, ეს იქნება კიბერუსაფრთხოების მაგისტრი და ინფორმაციული ტექნოლოგიების უსაფრთხოების მაგისტრი. თლიანად ფარავს განათლების ხარჯებს უნივერსიტეტი. ეს არის უფრო თანამედროვე ტერმინი რო ვიხმაროთ, ინვესტიცია და არა ქველმოქმედება, იმის გამო რომ აქედან ჩვენ მოველით ქვეყნისათვის ძალზედ მნიშვნელოვან შედეგებს. მოგეხსენებათ, კიბერუსაფრთხოების სფერო და ასე ვთქვათ, ბრძოლის ველი არის სწორედ ამ პუნქტში გადამწყვეტი ხდომილებები საქართველოს მომავლისათვის, მისი განვითარებისათვის, თუნდაც მისი ეკონომიკისათვის, პოლიტიკისათვის, საერთაშორისო ურთიერთობებისათვის, განათლების სისტემისათვის, მეცნიერებისათვის, სწორედ ამ საფუძველზე მოხდება, რომ ჩვენ გვეყოლება საკუთარი გუნდი, საკუთარი კადრები კიბერუსაფრთხოების სფეროში და რომლებიც იქნებიან მომზადებული საქართველოში და რომლებიც იქნებიან მომზადებული უმაღლესი სტანდარტებითა და უმაღლესი ხარისხით. ყველაზე მაღალი სტანდარტით, რაც კი თანამედროვე სოფლიოში არის დღეს, ეს არის დამსახურება ჩვენი ამერიკელი პარტნიორებისა, რომლებიც ჩრდილოეთ კენტუკის უნივერსიტეტში, სადაც ეს სფერო არის პირველ ადგილზე ფაქტიურად შეფასებული ყველაზე მნიშვნელოვანი სარეიტინგო გათვლებით. გვახარებს, რომ მისტერ კევინი არის უკვე მეორედ არის საერთოდ ის საფუძვლებში იდგა ამის მომზადებისა და დაფუძნების საფუძვლებში იდგა და თანაავტორი არის ქართველ ასე ვთქვათ დამფუძნებელ ავტორებთან ერთად და უკვე საკმაოდ ხანია მონაწილეობს ამის დაგეგმვაში და განხორციელებაში. დღეს აქ ბრძანდება ეს არის ძალიან ცნობილი მეცნიერი და ანალიტიკოსი, რომელიც თანაბარი ძალით აზროვნებს როგორც ტექნიკურ და ციფრული ტექნოლოგიების სფეროში, ასევე ჰუმანიტარულ სფეროებში, მაგალითად თავისუფლად ციტირებს ჰომეროს დედანში, პოეზიას, სხვადასხვა სფეროებს და შემთხვევით როგორც ფილოსოფოსისთვის საინტერესოა და ეს ერთი რაც მინდოდა მეთქვა დაფინანსება. მეორე რაც მინდოდა მეთქვა, რომ სპეციფიკა იმაშია, რომ ორივე უნივერსიტეტი არიჭებს ხარისხს. ესეც თავისებურებაა და ისეთი მნიშვნელოვანი სპეციფიკა ამ პროექტის, რომელიც სხვა პროექტებს არ გააჩნიათ. დამთავრებული ამ შემთხვევაში სტუდენტი იღებს მაგისტრის ხარისხს ამერიკულ დიპლომს, ქართულ დიპლომს და ორმაგ ხარისხს იღებს, რა თქვენ ჩამოთვალეთ. ეს არის დიახ, და ასე თქვენ უნდა აღინიშნოს, რომ ეს პროფესია არის ყველაზე მაღალანაზღაურებადი და მოთხოვნადი მთელ სოფლიოში. და თუნდაც როცა იღებს ხარისხს, ჩვენ ვთქვით, რომ ეს არის წამყვანი პროგრამა, შეიძლება ვთქვათ სოფლიოში და ნუ ამერიკაში ხა წარმოგიდგენიათ ნებისმიერ ადგილას
თუმცა მაინც როგორც ჩვენ ვისაუბრეთ, ეს არის ინვესტიცია ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის და კიბერუსაფრთხოების მით უმეტეს რომ ფინანსდება უნივერსიტეტის მხრიდან და ეს არის დიდი შესაძლებლობაა სტუდენტებისთვის. ბატონო გახ აქედე და ძვირფას ველისაბედ რომ ეს არის საპატრიარქოს უნივერსიტეტი, ჩვენი ეკლესიის უნივერსიტეტი და ამით გრძელდება ის ტრადიცია, რომელიც განათლების სფეროს ყოველთვის ჩვენი ეკლესია, ჩვენი ტრადიციული სარწმუნოება, ჩვენი მართლმადიდებელი ეკლესია ედგა სათავეში და მოწინავე რიგებში იყო და ეს გრძელდება 21 საუკუნეშიც. და მისი უწმინდესობა და უნეტარესობა პატრიარქილია მეორე, რომელიც ჩვენი უნივერსიტეტის დამფუძნებელია, მუდმივად ზრუნავდა, რომ ინოვაციური, ხარისხიანი განათლება ყოფილიყო საქართველოში და ჩვენს ახალგაზრდობას შესაძლებლობა ქონოდათ ასეთი განათლება მიეღოთ ჩვენთან აქვე და არა ამისათვის წასულიყო საზღვარგარეთ და მე იქ იცით რომ დაბრუნება კითხვის ნიშნების ქვეშ დგება. დიახ, ბატონ კევინს კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა გვინდა რომ უთხრათ რომ აი თავის ვიზიტის ფარგლებში დრო გამონახა და ჩვენთან მობრძანდა. ბატონ კევინ, აი კახამაც აღნიშნა და ვიცით რომ ინტენსიური ლექციები მიმდინარეობს ახლა სწორედ ამ წუთებში, როდესაც ჩვენ ეთერში ვსხედვართ ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართულ უნივერსიტეტში თქვენ დელეგაციასთან ერთად ბრძანდებით ჩამობრძანებული დელეგაციის სხვა წევრებზეც რომ გითხრათ და ასევე გითხრათ იმის შესახებ თუ რა გამოცდილება არის ეს ქართველი სტუდენტებისთვის შემდეგ ჩვენ ვიცით რომ სტუდენტები ოქტომბრის თვეში შემოდგომით წავლენ ამერიკაშიც და იქაც მიიღებენ უკვე სხვა გამოცდილებას აი ამ ყველაფრის შესახებ რომ მოგვითხროთ. So first of all, thank you so much for being here with us. And as we mentioned already, the current process is full of very intense lectures, sessions, and seminars and practical work that is being undertaken. And we would like for you to talk briefly about the delegation that is with you now, the members of the delegation, and also the experience that's being shared with our students. And as we know too, the Georgia students will be visiting the United States in October. And if you could also elaborate on that visit. Absolutely. Well, thank you for the opportunity to be here. This is such an exciting program for our two countries and our two universities. And, there is so much to say. უპირატესობას მადლობას გიხდით რომ მომიწვიეთ დღეს რომ აქვს შესაძლებლობა რომ თქვენთან ვისაუბროთ და მინდა ვახსენოთ რომ რამდენად დიდი არის ეს შესაძლებლობა ორივე ქვეყნისთვის და ორივე უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის. So our first visit to Georgia was 1 year ago. I came with two of my colleagues from computer science and international programs. We met the team at Sangu, whom we had met earlier from their many trips to northern Kentucky, and we designed what would be the best optimal cybersecurity program in a fast-changing and sometimes dangerous and insecure world for cybersecurity. ანუ ერთი წლის წინ დაიწყო ეს პროცესი, როდესაც წმინდა ანდრიას ქართული უნივერსიტეტის კოლეგებთან, რომელთაც სადაც ქონია ბევრჯერ სხვა სახის კომუნიკაცია, დავიწყეთ აი ამ ასე ვთქვათ ყველაზე ოპტიმალური კიბერუსაფრთხოების პროგრამის შემუშავებაზე მუშაობა, ისეთ სამყაროში, სადაც მუდმივად ძალიან სწრაფი ტემპით მიმდინარეობს ცვლილებები და ასე ვთქვათ სხვადასხვა გამოწვევები. And the result was the program that Dr. Iraqli just described to you. And now, 1 year later, we are back here. I am here with 4 of my colleagues. They are here for 2 weeks, giving very intensive face-to-face workshops at the Sangu campus right now. ეხლა ამ ყველაფრის შედეგი და პროდუქტი იყოს და არის ის პროგრამა, რაც ბატონმა ირაკლიმ აგვიწერა და მე ამჟამად აქ ვიმყოფები ჩემ 4 კოლეგასთან ერთად და 2 კვირის მანძილზე ძალიან აქტიურ პრაქტიკულ სამუშაოებს და ვორქშოპებს ჩავატარებთ. And one extra component this week, in addition to the workshops, our faculty have individual office time where they can meet in one-on-one in small groups to help these students out. But I have to add, these are extraordinary students. They've been in the program for 1.5 years, and they are performing truly excellent, all the professors say. და დამატებით ამ კვირაში კიდევ ერთი კომპონენტი არის აქტივობების მხრივ, რომ ფაკულტეტის წარმომადგენლებს და სტუდენტებს ექნებათ საშუალება, რომ პირისპირ კონდეთ შეხვედრები და მინდა ხაზი გაუსვა თუ რამდენად წარჩინებულ სტუდენტებთან გვაქვს საქმე და რამდენად დიდ შედეგებს გვაჩვენებენ უკვე რაც ეს პროგრამა დაიწყო. But then, as you mentioned, cybersecurity is so complex, it can't just be academic sitting in a classroom. It requires some actual practical experience. So a big part of that will be this October visit to the United States.
თუმცა კიდევ ერთხელ განმეორდები, რომ კიბერუსაფრთხოების სფერო არის ურთულესი და ძალიან კომპლექსური სფერო, რომელიც რომლის შემთხვევაშიც ვერანაირად ვერ შემოიფარგლებით, უბრალოდ აკადემიური, ასე ვთქვათ, თეორიული ნაწილით, აუცილებელია პრაქტიკული სამუშაო და სწორედ ამას ემსახურება ჩვენი ოქტომბრის ვიზიტი შეერთებულ შტატებში. So there will be several components to that when they visit. First, there will be some laboratory experiments, experiences, some lectures, but there will very importantly be visits to local businesses, local companies, government agencies. In fact, our town, Cincinnati, is the home to some very large corporations and banks. And the Sangu students will get to see real-world cybersecurity centers solving real problems in real time to learn from that. დიახ, და ამრიგად რამდენიმე კომპონენტს ზე გავამახვილებ ყურადღებას, ანუ როცა სტუდენტები ეწვევიან ამერიკის შეერთებულ შტატებზე ჩვენს უნივერსიტეტს, რა თქმა უნდა, იქნება ლაბორატორიულ, ასე ვთქვათ, გარემოში მუშაობის შესაძლებლობა და ამასთან რაც უნიშნელოვანესია, მათ მიეცემათ საშუალება, რომ ადგილობრივ კომპანიებთან, სახელმწიფო სტრუქტურებთან, სხვა კორპორაციებთან თუ ბანკებთან და ჩვენს გარემოცვაში ამგვარი ძალიან ბევრია, რომ გაეცნო ადგილობრივ დონეზე როგორ ხდება კიბერუსაფრთხოების დეპარტამენტებში მუშაობა და ამრიგად შეიძინონ ძალიან პრაქტიკული გამოცდილება. And finally, I think it would be very interesting, just the cultural exchange. They will get to experience our city, our country, our food, our sports, just like this week we're getting to enjoy Georgian culture. And that cultural bridge is just important in a technical world. დიახ, და რაც კიდევ უნიშნელოვანესია ჩემი აზრით, ეს არის ის, რომ სტუდენტებს მიეცემათ საშუალება, რომ ერთგვარი კულტურული მიმოსვლაც მოახდინონ იმ კუთხით, რომ ჩვენ ქალაქში გაეცნობიან ცხოვრების წესს, სტუდენტებთან ინტერაქციაში მიეცემათ საშუალება, რომ ბევრი რამ ისწავლონ და ისევე როგორც ჩვენ ვიმყოფებით ამჟამად საქართველოში და ჩვენს ვიზენ ძალიან ბევრ საინტერესო კულტურულ ასპექტზე ინფორმაციას, მათაც იგივე საშუალება მიეცემა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ამდენად ტექნიკურ სფეროში რომ ხდებოდეს. და ჩვენ ძალიან ბევრი ვთქვით თუ რამდენად მნიშვნელოვანი დარგი არის კიბერუსაფრთხოება დღეს, რომ ეს არის მაღალანაზღაურებადი, ყველაზე მაღალანაზღაურებადი, ასევე ყველაზე მოთხოვნადი დარგი და აი ამ ფაკულტეტის არსებობა, ამ პროგრამის არსებობა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართულ უნივერსიტეტში რა პერსპექტივას უხსნის საქართველოს, რამდენად მნიშვნელოვანია ეს ჩვენი ერისთვის ზოგადად. აი ამაზეც თქვენი აზრი ძალიან მნიშვნელოვანია. ვინაიდან რექტორმა ბრძანა, რომ ეს არის ინვესტიცია, ესე იგი ჩვენი მომავლისთვის. მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ იმას, ალბათ კიდევ ერთხელ უნდა გავიმეოროთ, რომ უნივერსიტეტის დაფინანსებით ხორციელდება ეს პროგრამა. ანუ ეკლესიის დაფინანსებით, რა თქმა უნდა. დიახ. მეტყვი საპატრიარქოს უნივერსიტეტზეა საუბარი. So just to reiterate that the realm of cybersecurity is so relevant today, and it being one of the highest paid areas in terms of career prospects, and it's in very high demand. And we would like to thus ask you what kind of implications the program would have for Georgia, for the students in terms of their perspectives in the future. And as we mentioned already, this is more of an investment than a charitable act. And just to once again emphasize, it's funded by our church, by our patriarchate, and that is why we want to further elaborate on the perspectives in the future. Right. Well, let me first address that last point, which we find just very fascinating, the fact that the Georgian patriarchate is supporting this program. It's two things at once. On the one hand, the church represents, of course, tradition, hundreds of years, centuries of tradition, but yet it's so interesting that they are innovative in pushing the technological edge at this time. So this is an interesting experience for us, and we've learned a lot. ხაი უკანასკნელ კომენტარზე მინდა რომ დავამატო რომ შესანიშნავია რომ სწორედ საქართველოს საპატრიარქო და ეკლესია უდგას ამ ყველაფერს უკან, იმიტომ რომ ეკლესია რამდენადაც რა თქმა უნდა თავისი მისიით ცდილობს რომ დაიცვას ასწლოვანი და საუკუნოვანი ტრადიციები, ამდენად ინოვაციური მიდგომაც ძალიან დასაფასებელია კიბერუსაფრთხოების მხრივ. But their investment is important because the challenge is so incredibly large. You mentioned the shortage. There was a huge shortfall of cybersecurity workers. In fact, we're trying to reach out beyond the usual prospective students, not just students who've always been interested in IT, but recruiting them from other fields. Maybe they studied history, philosophy, education. We want to say, please consider studying cybersecurity. The world needs you. It's a dangerous place. We need your many perspectives and talent. And so that's another important part of this program, to meet the demand.
რამდენად მნიშვნელოვანი არის ეს ინვესტიცია, რომ ვისაუბროთ უდიდესი გამოწვევის წინაშე ვდგავართ კიბერუსაფრთხოების პრობლემის ხდება ამჟამად სოფლიოში და ყველგან არის ძალიან დიდი დეფიციტი კიბერუსაფრთხოების სფეროში მოღვაწე პირების და ამრიგად ჩვენ ვცდილობთ რომ გავცდეთ მხოლოდ IT სფეროს ასე ვთქვათ სტუდენტებს და მოვიზიდოთ სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები, იქნება ეს ისტორია, ფილოსოფია, განათლება, ანუ ამრიგად გვესაჭიროება მრავალფეროვანი გამოცდილების მქონე, სხვადასხვა შეხედულებების მქონე პირები, რათა ერთიანი ასე ვთქვათ ძალისხმევით დავსვიოთ ეს პრობლემა. ძალიან საინტერესოა, დიახ. So interesting. And I cannot underestimate how fast things change. I mean, I'm a computer scientist originally by training, which many people say is a fast-changing field, but cybersecurity, the threats change every day. And so that's why the curriculum has to be continually refreshed. That's why the National Security Agency designates our program as a center, so they review our curriculum. And that's why the partnership is so strong. It's an accelerated program, which is very responsive to fast change. დიახ, და ვერ გადმოგცემთ საკმარისად თუ რამდენად სწრაფად იცვლება ამ სფეროში ყველაფერი, მე თავად გახლავთ კომპიუტერული მეცნიერი და დღითი დღე იცვლება საფრთხეები ამ სფეროში და შესაბამისად აი ამ ცვლილების ტემპს უნდა აყვეს ჩვენი პროგრამაც და პროგრამაც მუდმივად იცვლება, სწორედ ამიტომ გვაქვს ასეთი მჭიდრო პარტნიორობა ეროვნული უსაფრთხოების სააგენტოსთან ამერიკის შეერთებულ შტატებში და პროგრამას ამიტომ არის ასე ვთქვათ დაჩქარებული იმ კუთხით, რომ ყოველთვის ითავისებს ცვლილებებს, რაც თავს იჩენს ამ სფეროში. ბატონო კევინ, თქვენ ასევე გაამახვილეთ ყურადღება სტუდენტებზე და ძალიან დადებითად შეაფასეთ მათი კომპეტენცია, რაც ჩვენთვის ძალიან სასიხარულოა. რომ ის მიზნები ვთქვათ, რაც პირველი ვიზიტისას დაისახეთ, აი დაბრუნდით და როგორც თქვენი საუბრიდან ჩანს, ძალიან ყვაყოფილი ხართ შედეგით. რაც ამ ეტაპზე არის. So you drew focus on the fact that our students are demonstrating some really great results and their competence is very promising. And I just wanted to ask you to elaborate. So as far as we understand the goals that you had set during your first visit, you see them being met and fulfilled, right? Oh, absolutely. This was a new relationship. We did not know what to expect. And also because it's an accelerated program. Students take a 15-week course compressed into 7 weeks. So they're very busy. Plus, this first group of 30 students in Georgia, they are mostly working professionals. They have day jobs. And to see them perform at this high level, their grades, their marks are very high. I think our faculty were so thrilled to see that, given these are busy professionals. Absolutely გეთახმებით ეს ასე ვთქვათ მიდგომანი და ახალი იყო რომ არც ვიცოდით რა სახის მოლოდინები უნდა ქონდა განსაკუთრებით იმის გათვალისწინებით რომ როგორც ვახსენე პროგრამა არის დაჩქარებული ან 15 კვირის მასალა არის შემჭიდროებული 7 კვირის პერიოდში და ეს 30 სტუდენტი ვინც არის ეს ასე ვთქვათ პირველი წარმომადგენლობა საქართველოსდან რამდენადაც ჩვენ გავიგეთ ყველა მათგანი ასე ვთქვათ მუშაობს პარალელურად არიან თავიანთი სფეროს პროფესიონალები და ეს იყო ყველანაირად გამაუცებელი თუ რამდენად მაღალ ნიშნებს და შედეგებს აღწევდნენ ისინი და ფაკულტეტის წარმომადგენლობა აბსოლუტურად მოხარული არის ამით. დიდი მადლობა ბატონო ირაკლი, თქვენც მინდა გკითხოთ, ესე იგი ჩვენი დრო ფაქტობრივად იწურება. პირველ რიგში კითხვა, ესე იგი ბაკალავრიატით მომზადება თუ მიმდინარეობს, იმიტომ რომ ალბათ უნიაგაგის გარეშე ვერ მოხდებოდა ამ პროგრამის შემოტანა ჩვენს უნივერსიტეტში, როგორც ამერიკელ ასევე თქვენი იდეით და შემდგომ როცა უკვე ეს სტუდენტები ხარისხს მიიღებენ თუ გაგრძელდება ეს პროგრამა ჩვენს უნივერსიტეტში. პროგრამა რა თქმა უნდა გაგრძელდება, მიიღებს უფრო ფართო მასშტაბებს. ბაკალავრიატს რაც შეეხება, ჩვენთან არის კომპიუტერინგის სპეციალობა, რომელიც ერთგვარი ჰაბი ხდება მთელს ქართულ საგანმანათლებლო სივრცეში ამ სფეროში და ცხადია თანდათან სწორედ აქ ძირითადი კონტინგენტი ალბათ აქედან მომზადება, მაგრამ როგორც ბატონმა კევინმა აღნიშნა, ეს არ არის ვიწრო, ეს არის სრულიად ახალი დარგი, რომელიც არსი ჩვენ კარგად არც აქვს გააზრებული. მან ახსენა ფილოსოფოსები, სხვადასხვა დარგის წარმომადგენლები, ანალიტიკაა ესა, საერთოდ ანალიტიკურ კრიტიკული აზროვნების განვითარების ერთ-ერთი ყველაზე გადამწყვეტი უბანია და ის გამოცდილება, სადაც აზროვნების ძველი პოსტულატები იცვლება ახალი პოსტულატებით. ამიტომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ აზროვნების წესის ცვლილებებს მიყვეს და არ ჩამორჩეს საქართველოში განათლების სისტემა. ესაა მთავარი და რაც კიდევ ბატონმა კევინმაც აღნიშნა, ეს არის კულტურული ურთიერთობის პროგრამა, ეს არის დიპლომატიური ურთიერთობის სფერო, ეს არის სტრატეგიული ურთიერთობის სფეროები.
კომპლექსური შედეგი ექნება. კომპლექსური შედეგი. დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა ბატონებო. შევახსენოთ ტელემაყურებელს ელისაბედ ჩვენი სტუმრები და ეს მნიშვნელოვანი საქმე, რომელიც სწორედ ეკლესიის წიაღში საქართველოს საპატრიარქოს უნივერსიტეტში ხორციელდება. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და შევახსენებთ მაყურებელს საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართული უნივერსიტეტის რექტორი, ფილოსოფოსი, პროფესორი ბატონი ირაკლი ბრაჭული და ჩრდილოეთ კენტუკის უნივერსიტეტის ინფორმატიკის კოლეჯის დეკანი კევინ კირბი იყვნენ ჩვენი სტუდიის სტუმრები და განსაკუთრებული მადლობა ასევე ბატონ ალექსანდრე ჩხეიძეს, რომელიც გვეხმარებოდა დიალოგის წარმართვაში.